რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო იმედს და ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დაიწყო ახალი სასწავლო წელი, განსაკუთრებით საპასუხისმგებლო წელი არის ალბათ აბიტურიენტებისათვის, დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისათვის და ერთ-ერთი გამოცდა, რომელსაც ყველა აბიტურიენტი აბარებს, არის ზოგადი უნარების გამოცდა. დღეს ჩვენ ამ გამოცდაზე ვისაუბრებთ და ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი სოფოდოლიძე. მოგესალმებით ქალბატონ სოფოდა, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს აბიტურიენტებს. აქვე შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ მათ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ პირდაპირ ეთერში გადაცემის მსვლელობის დროს, ამისთვის მათ უნდა დაგვირეკონ ტელეფონის ნომერზე 2921188 ან 2921199-ზე. ქალბატონ სოფო, დავიწყოთ 2016 წლის გამოცდებით, როგორ შეაფასებთ ერთიანი ეროვნული გამოცდების მიმდინარეობას, კონკრეტულად თქვენი გამოცდის შედეგებს, იქნებ ვისაუბროთ აი ამ საკითხის ირგვლივ და შემდეგ უკვე გადავიდეთ სხვა საკითხზე. კი ბატონო, 2016 წლის გამოცდები ძალიან საინტერესო იყო იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ პირველად შევთავაზეთ აბიტურიენტებს ნახევრად ელექტრონული საგამოცდო ფორმატი, რომელიც გულისხმობდა ტესტის მიწოდებას კომპიუტერის ეკრანზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სიახლე იყო იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლებლობას იძლევა კიდევ სხვა ნაბიჯები გადავდგათ სამომავლოს და სრულად ელექტრონულ ფორმატზე ვიფიქროთ. სრულად ელექტრონული ფორმატი ტესტის გამრავალფეროვნების საშუალებას იძლევა, ასევე ძალიან სერიოზულად ხარჯდეფექტურია და შესაბამისად კარგი იქნება თუ კი ჩვენ ზოგადად ყველა შესაბამისად გამოცდების ცენტრის ინოვაციებზე, განახლებაზე, გაუმჯობესებაზე ყოველთვის გვექნება ორიენტაცია. რაც შეეხება იმას თუ როგორ ჩაიარა ამ გამოცდებამ, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ჩაიარა აბიტურიენტებისთვის. მოსახერხებელი პირობები იყო, ჰქონდათ ორი სამუშაო მაგიდა და შესაბამისად არ ყოფილა რაიმე პრობლემა ტექნიკური ხარვეზის არც ერთი შემთხვევა არ გქონდა გამოცდის დროს, მიუხედავად იმისა, რომ ზოგ შემთხვევაში რაღაცა შეიძლება მცირე ხნით შეფერხება ჰქონდა ამა თუ იმ ცალკეულ ერთ აბიტურიენტს ყველაფერი აუცილებლად ძალიან სწრაფად სწორდებოდა და შესაბამისი დროც ემატებოდა აბიტურიენტს, არასოდეს არ გქონია არც ერთი ასე ვთქვათ სერიოზული ჩივილი. რაც შეეხება უშუალოდ თქვენი გამოცდის შედეგებს, რამდენად კმაყოფილი ხართ ამ შედეგებით და განსხვავებულია თუ არა წინა წლებისაგან? კი ბატონო, რაც შეეხება ზოგად უნარებს გამოცდამ ამ თვალსაზრისით, ასევე თვითონ ფორმატის თვალსაზრისით ძალიან კარგად ჩაიარა. ეს არჩევის პასუხიანი დავალებებისგან შემდგარი გამოცდა და შესაბამისად პასუხების ფურცელზე მუშაობის პრინციპიც სრულად იგივე იყო და იქნება იმედი მაქვს გარკვეული ცვლილებები ამ თვალსაზრისით სამომავლოდ. შარშანდელ გამოცდაზე უნდა ვთქვათ, აუცილებლად იყო ერთგვარი აჟიოტაჟი, მოდი ვიტყვი ესე, რომ რთულია განსაკუთრებულად წინა წლებთან შედარებით, ეს არ იყო სიმართლე. ჩვენ თუ კი სპეკულაციას მოვყოფის და შევადარებთ 2005 და 2006 წლის გამოცდებს, სადაც 100 ქულიანი ტესტი გქონდა და 15 ქულა იყო ბარიერი, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი აბიტურიენტი აღმოჩნდა ბარიერს ქვემოთ. მაგრამ ეს სრულად არასწორი შედარებაა. ჩვენ უნდა შევადაროთ წინა წლებს, როცა ბარიერი გქონდა გაზრდილი, ეს არის 30% და როდესაც გამოცდა გვაქვს 80 ქულიანი და ამ თვალსაზრისით აღმოვაჩენთ, რომ მნიშვნელოვანი ცვლილება არ არის. თუ რაღაცა 1-2-3%-ში არის მხოლოდ ცვლილება და რეალურად ბევრად უფრო რთული, როგორც ამბობდნენ ამას ზოგიერთები, ტესტი ნამდვილად არ იყო. რაც შეეხება უმაღლეს შეფასებას, ესეც არის ერთ-ერთი მაჩვენებელი სტატისტიკურ ანალიზად შეეხება 70-79 ქულები და ვილოცავ ამ ადამიანებს და მათი მშობლები თვითონ ისინი ამაყები უნდა იყვნენ, რომ ესეთი კარგი ადამიანები ხავთ, ესეთი უნარიანი, ჭკვიანი და მოაზროვნე ადამიანები ხავთ. ვილოცავ უმაღლეს სასწავლებლებს, სადაც ეს ადამიანები აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ ისინი მართლა ძალიან კარგი სტუდენტები იქნებენ. ეს არის ზოგადი უნარების ტესტის მთავარი დანიშნულება. მან იწინასწარმეტყველს როგორი სტუდენტი იქნება ადამიანი მასალის აღქმის ცოდნის შეძენის თვალსაზრისით, ცხადია სხვა ტიპის თვისებებს, როგორც არის შრომის მოყვარეობა და დისციპლინა რაღაც ეს არ ზომავს, მაგრამ იმ თვალსაზრისით ახალ ცოდნას როგორ შეიძენს, როგორ გაიაზრებს ახალ ინფორმაციას და როგორ ისწავლის უმაღლეს სასწავლებლში, ამ თვალსაზრისით ნამდვილად
კარგი პრედიქტორი არის ზოგადი უნარების ტესტი და ვინც მაღალი ქულა მიიღო ამ ტესტში ყველას ვლოცვა. რაც შეეხება ვახსენე რომ სამომავლოდ იმედი გვაქვს რომ გვექნება ცვლილებები, ჩვენ ვფიქრობთ სრულად ელექტრონულ ფორმატზე გადასვლას სწორედ ზოგადი უნარების ტესტით პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ტესტი მხოლოდ როგორც თქვი არჩევით დავალებიან პასუხებს შეიცავს. შესაბამისად წერა აქ მნიშვნელოვანი არ არის. აბიტურიენტებს ამის გამოცდილება აუცილებლად ექნებათ საატესტატო გამოცდაზე, სადაც ისინი ჯერს უკვე ჩააბარეს ერთი გამოცდა, მე-11 კლასში ერთი კი არა 4, სადაც კომპიუტერშივე მონიშნეს პასუხები, იგივე პრინციპით მოუწევთ მუშაობა, თუმცა ჯერ გადაწყვეტით ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს იქნება 2017 წლის საფულში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამუშაო არის ამისთვის, ძალიან დიდი დრო არის და დიდი ძალისხმევა არის საჭირო და გარდა დროისა და ძალისხმევისა ამას ტექნიკურად სერიოზული მხარდაჭერა სჭირდება და თუ კი აღმოჩნდება ჩვენ აუცილებლად ჩავწერთ ვერსასლო ტესტირებას და ბევრ ასე ვთქვათ სადიაგნოსტიკო მანამდე პროცედურას თუ კი აღმოჩნდება რომ ჩვენ მზად ვართ ამისთვის გვინდა რომ ეს სიახლე შევთავაზოთ სწორედ ზოგადი უნარების დავიწყოთ სრულად ელექტრონულ ფორმატზე გადასვლა 2017 წელს ჯერ ვერ ვიტყვით იმიტომ რომ ტექნიკურად არის ძალიან დიდი სამუშაო ჩასატარებელი ამ ფორმატს გარდა იმისა რომ შეიძლება ძალიან მარტივად როგორც ეხლა არის ყველაფერი ისე დავტოვოთ ცხადია სრულად ელექტრონული ფორმატი იმიტომაც გვჭირდება რომ გავამრავალფეროვნოთ და საინტერესო გავხადოთ და ამიტომ ჩვენც ბევრი უნდა ვიმუშაოთ ტექნიკურად რაც შეეხება თქვათ იგივე ელექტროენერგიით მომარაგებას, ინტერნეტით მომარაგებას და ასე შემდეგ ინტერნეტის უზრუნველყოფას ცენტრებისა და ამ ყველაფრის გამართულობას, აი ეს ყველაზე დიდი ასე ვთქვათ სამუშაო არის ამ წელს ასეთ გასაწევი და იმედი გვაქვს რომ მოვახერხებთ, თუმცა დაზუსტებით ჯერ რა თქმა უნდა ვერ ვშორებით. რა შეიცვლება მე ვარ აბიტურიენტი და რა შეიცვლება ჩემთვის თუ იქნა მიღებული ასეთი გადაწყვეტილება და როგორც თქვენ აღნიშნეთ ტექნიკურადაც უზრუნველყოფილი იქნება რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება რომ ზოგადი უნარების გამოსთა ჩავაბარო სრულად ელექტრონული ფორმატით. რა შეიცვლება ჩემთვის, რა არის ამის დადებითი მხარე? თქვენ პროგრესის გენერატივი პირველ რიგში და თქვათ ზოგიერთი აბიტურიენტი მართალია ერთეულებია ასეთების რიცხვი და ნამდვილად მცირეა, მაგრამ მაინც არსებობენ აბიტურიენტები, რომლებიც ამბობენ რომ პასუხების ფურცლის შევსების დროს დაუშვეს შეცდომა, მაგალითად ნომერი მე-3 დავალების პასუხი მე-4-ში ჩაწერეს, მე-4-ში თხისა მე-5-ში და ასე შემდეგ და ამან გამოიწვია ვთქვათ ჯაჭვი არასწორი პასუხების ამიტომ აქვთ მას დაბალი ქულა ასეთი პრეტენზია რამდენჯერმე მოგვისმენია ეს გამორიცხული იქნება, იმიტომ რომ თქვენ იქვე შეგიძლიათ კომპიუტერის ეკრანზევე მონიშნოთ პასუხი სწორედ იმ დავალების ქვემოთ იქნება ეს პასუხები მოგცემული და იქვე აღნიშნავთ. ამიტომ აი ასეთი ტიპის შეცდომა მაგალითად იქნება გამორიცხული. ეს ერთი ყველაზე მარტივია, ასე ვთქვათ, სიახლე. გარდა ამისა დავალების ფორმატი შეიძლება გახდეს მრავალფეროვანი, იქნება უფრო ფერადოვანი, შეიძლება იყოს დამხმარე ტიპის სხვა ვიზუალური მასალა, შეიძლება რაღაცა ვიდეოების გამოყენება, ეს ალბათ უფრო მომავალ პერსპექტივაა და არა 2017 მაგრამ მაინც მაგალითად ზიანდების შევსების დავალება ძალიან ლაკონური გახდება იმ თვალსაზრისით რომ პასუხების ვარიანტი პირდაპირ შეიძლება გადააჩოჩო ასე ვთქვათ ვიხმარ ამ სიტყვას არა აკადემიურს მაგრამ მაინც იმ ადგილას სადაც გამოტოვებული არის ვთქვათ სპეციალურად სხარვეზია გაკეთებული და შეამოწმობა კარგად ჩდება თუ არა ეს ყველაფერი აზრობრივად გამართულ წინებას ვიღებთ თუ არა ან ტექნიკურად მუშაობაც გავარტივდება და შინაარსობრივადაც მრავალფეროვანი გახდება ტესტი გარდა ამისა ალბათ ყველაზე საინტერესო რაც ჩვენი აბიტურიენტებისთვის არის რომ შედეგი გვექნება ძალიან სწრაფად. აღარ დაგჭირდება ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება. სავარაუდოდ აბიტურიენტებისთვის ეს ყველაზე საინტერესოა რომ 40,000 პასუხების ფურცლის დასკანერება, ვერიფიკაცია და ასე შემდეგ საჭირო აღარ იქნება და ნუ შეიძლება არ იყოს ეს იმ წუთასვე გამოცდაზევე ვერ დავინახოთ ჩვენი ქულა, მაგრამ ძალიან მალე 2-3 დღეში ალბათ უკვე შესაძლებელი იქნება რომ ვიცოდეთ ჩვენი შედეგი. ეს ყველაზე დიდი ეს გვაქვს ალბათ უპირატესობა აქვს სრულად ელექტრონულ ფორმატს, ამიტომაც ვცდილობთ რომ გადავიდეთ ამ ფორმატზე. თუმცა დაზუსტებულად რა თქმა უნდა ისევ ვიმეორებ 2017 წელს ეს გვექნება თუ არა ვერაფრით ამას ჯერ ვერ ვიტყვით ძალიან სერიოზული სამუშაო არის ჩასატარებელი როგორც შინაარსობრივი ასევე ტექნიკური კუთხით განსაკუთრებით ტექნიკური კუთხით და ამიტომ დაზუსტების თქმა იმისა რომ ეს გვექნება 2017 წლის ზაფხულში დღეს არ შეიძლება
სოფო როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, ეს იწყება საპასუხისმგებლო პერიოდი ყველა მოსწავლისათვის, განსაკუთრებით აბიტურიენტებს გამოვყოფდი ამ შემთხვევაში. იწყება მზადება ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და ყოველთვის ისმის კითხვა, ეს არის მუდმივი კითხვა, როგორ მოვემზადოთ ზოგადი უნარების გამოცდებისათვის. თუ გექნებათ რაიმე განსაკუთრებული რეკომენდაცია, რა გაითვალისწინა, რომელიც უშუალოდ წელიწადის აი ამ პერიოდისათვის გამოადგებათ. ჩვენი აბიტურიენტები ყოველწლიურად სერიოზული გამოწვევის წინაშე დგებიან, აქვთ ჩასაბარებელი 4 ან 5 გამოცდა და შესაბამისად რატომღაც აქვთ განცდა, რომ სკოლის მიერ მიცემული ცოდნა არ იქნება საჭირო სათანადო დონეზე შევასრულოთ ეს გამოცდები, აუცილებლად უნდა მოვემზადოთ სპეციალურად ამ ყველაფრისთვის. მე არ მინდა ამაზე დეტალურად ვილაპარაკო, რატო გვაქვს ეს ნდობის თუ უნდობლობის მომენტი და ასე შემდეგ. ზოგადი უნარების გამოცდაზე ვილაპარაკებ კონკრეტულად. ზოგადი უნარების გამოცდა სკოლაში არც გვაქვს. არ ერთგვაროვანი მოსაზრება არსებობს თქვენ გამოსაგანთან დაკავშირებით, მომზადებასთან დაკავშირებით. სკოლაში და ეს ძალიან სწორია, ძალიან ბევრი სკოლა ხომ გამიგია, რომ სთავაზობს თავის მოსწავლეებს, რომ ესეთი საგანი აქვთ ან დამატების წრესავით აქვთ, რა ჩვენ კატეგორიულად ვფიქრობთ, რომ შეუძლებელია ზოგადი უნარები იყოს სასკოლო საგანი, ეს არ არის საგანი, ეს არის სადიაგნოსტიკო საშუალება იმისა, ადამიანს შეუძლია თუ არა გაიგოს, გაიაზროს ახალი ინფორმაცია ვერბალურად თუ რიცხობრივად წარმოდგენილი და ამის სწავლება ერთ წელიწადში რაღაცა კონკრეტული საგნის ფარგლებში ჩაკეტვა არის დანაშაული პირდაპირ ვიტყვი. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ სკოლის მთელი პერიოდის განმავლობაში დაწყებული პირველი კლასიდან ადამიანს, ბავშვს, მოსწავლეს, მოზარდს ვასწავლოთ აზროვნება. რას ნიშნავს ეს? ვასწავლოთ შეხედოს კრიტიკულად რაღაცებს, ვასწავლოთ იფიქროს, ვასწავლოთ დასვას შეკითხვები, თავისუფლად დასვას შეკითხვები, ყველა წინადადებას დაუფიქრდეს, ყველა სიტყვას დაუფიქრდეს, სულ ეძებოს მიმართებები, კავშირები. ეს უნდა ვასწავლოთ ქართულის გაკვეთილზეც, მათემატიკის გაკვეთილზეც, ბუნების გაკვეთილზეც, მერე ფიზიკის, ქიმიის და ყველა საგნის ფარგლებში. ეს არის აუცილებელი. არ უნდა დავაზეპირებინოთ, არ უნდა დავაზუთხინოთ, ყოველთვის უნდა ვიყოთ გახსნილები მათი შეკითხვებისთვის და სულ უნდა თვითონ დაიძულოთ ფიქრი. აი ეს არის ზოგადი უნარების გამოცდის იდეა, რომ ჩვენ აღმოვაჩინოთ უმაღლესი სასწავლებლებისთვის ის ადამიანები, რომლებიც აზროვნებენ, ფიქრობენ და შეუძლიათ ახალი ინფორმაცია წაიკითხონ, გაიაზრონ და შეითვისონ. ანუ კომპლექსური მიდგომა არის საჭირო, მისმის, მაგრამ ეს არის მთელი ცხოვრების ასეთ განმავლობაში, სანამ აქამდე მოვედით. ეხლა წლევანდელი წელი დაიწყო და ჩვენ მაინც ჩვენი ყველა მეგობარი ემზადება, ჩვენს ღელავთ, მარტო ჩვენ არ ვემზადებით, სხვა ყველა დადის რეპეტიტორთან, თან ეს რეპეტიტორები განსაკუთრებით ძვირად ღირებულები არიან უნარებში და ჩვენ სულ ფორი აქვს, ჩვენი მშობლების ფორი აქვენ და ეს არის სერიოზული ტრაგედია ოჯახში. მე მინდა ვთქვა, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ზოგადი უნარების გამოცდისთვის მომზადება არ არის საჭირო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა დავუფიქრდეთ იმას, ეს რა გამოცდაა. ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ ეს რა გამოცდაა, ჩვენ არ უნდა ვიცნობდეთ მათ პრობლემებს. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავიცნოთ ამ გამოცდის ფორმატი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ტიპის დავალებები შეგვხვდება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ტიპის ინსტრუქციები ახლავს ამ დავალებებს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამ დავალებებთან მუშაობის პრინციპები. ჩვენ უნდა ვნახოთ ზოგიერთი ტესტი და შევეცადოთ დამოუკიდებლად შევასრულოთ ეს ტესტები და ვნახოთ, აბა როგორ შედეგს ვაჩვენებთ წლის დასაწყისში, ხო? ეს ყველაფერი ადამიანს შეუძლიათ გააკეთონ ჩვენ ვებგვერდზე მოცემული საინფორმაციო ბუკლეტების საშუალებით, რომლებიც წლების განმავლობაში პრინციპში არ იცვლებენ, რომ იდეა ყოველთვის ერთი და იგივე რჩება. ყოველწლიურად ჩვენ ვაქვეყნებთ საგამოცდო ტესტს, მაგალითად 2016 წლის ტესტი ეხლა სტევს ვებზე და პირველი რეკომენდაცია, რომელიც შეგვიძლია აბიტურიენტებს მივცეთ, არის რომ აიღონ ეს ტესტი ნებისმიერი ვარიანტი, მათგან 4 ვარიანტი დევს და თავისი შესაბამისი ენის, იმიტომ რომ ზოგი რუსულად აბარებს, ზოგი სომხურად, ზოგი აზერბაიჯანულად, ზოგი ქართულად. ყველა ვერსია დევს, მოცემულია ჩვენს ვებგვერდზე, აიღონ ერთი ნებისმიერი ვარიანტი, რომელ ენაზეც ისინი ტესტს აბარებენ და შეასრულონ ეს ტესტი მაქსიმალურად მიახლოებულ პირობებში იმასთან, რაც არის გამოსწორებული. ნუ რას გულისხმობ, ხარცხადია გულისხმობ იმას, რომ ეს უნდა დაინახონ კომპიუტერის ეკრანზე ტესტი და უნდა დაინიშნონ დრო ამისათვის და პასუხების ფურცლის ვერსია არის ჩვენს ვებგვერდზე ასევე კრებულში, შეუძლიათ იქიდან აიღონ, შეუძლიათ უბრალოდ ფურცელზე მართლა ჩამოწერონ. არ არის ახლა ეს ამ დასწრებაში ამ დასაწყისში. ნამდვილად. დაინიშნონ საათნახევარი, უბრალოდ საათი და 35 წუთი უკვე ესეთი დრო გვაქვს
უნარების გამოსვლის გაიზარდა დრო 10 წუთით, 5 წუთი ვერბალურ ნაწილს დაემატა და 5 წუთი მათემატიკას. შეასრულონ საათი და 35 წუთში ვერბალური ნაწილი, საათსა და 35 წუთში მათემატიკური ნაწილი. და მას შემდეგ რაც სწორ პასუხებს, რომელიც ასებებებზე ამოცემული, შეადარებენ თავიანთ ნამუშევარს, დაფიქრდნენ იმაზე, რა არის მათი ძლიერი და სუსტი მხარე. პირველ რიგში ალბათ სუსტ მხარებზე უნდა დავფიქრდეთ, რომ ვეცადოთ ამ სუსტი მხარეების გამოსწორებას. სუსტი მხარე შეიძლება აღმოჩნდეს მათემატიკურ ნაწილშიც, შეიძლება აღმოჩნდეს ვერბალურ ნაწილშიც. მათემატიკურ ნაწილს რაც შეეხება, აქ უფრო როგორ თქვა, მაგრამ ადვილია სუსტი მხარეების გამოსწორება. იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ რატომღაც გვაქვს ასეთი არასახარბიელო ტრადიცია, რომ არსებობენ ადამიანები, იარლიკებს გვაწეპებენ ბავშვობიდან, რომ ამას მათემატიკა არ გამოსდის და ეს ჰუმანიტარია თავის ბუნებით, ეს კიდე თავის ბუნებით ტექნიკოსია და მათემატიკაც კარგად გამოსდის. ეს შეცდომა არის, ყველას გამოსდის ის მათემატიკა, რომელიც უნარების ტესტში ამოცემული, იმიტომ რომ ეს არ არის მათემატიკის გამოცდა. ეს არის რიცხვებთან ურთიერთობის შეფასება. ჩვენ შეგვიძლია თუ არა რაოდენობრივად წარმოდგენილი ინფორმაცია დავამუშაოთ, გავიაზროთ, გავიგოთ და პრობლემა გადავჭრათ, რომელიც რაოდენობრივად არის ჩამოყალიბებული. ეს შეგვიძლია სულ ყველას თანაბრად. ამიტომ აი ამ ტრადიციას სამწუხაროდ მოსდევს ის, რომ ადამიანებს ეშინიათ რიცხვების დანახვა. თუ ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ასეთი ტიპის ადამიანი ვართ, თუ ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ მათემატიკური ნაწილი რო გავხსენით გული გაგვისკდა იქ, ამას ჩვენ ვერ დავძლევთ ტესტი განცდა გვაქვს და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორ მოვერიოთ ამ შიშს პირველ რიგში და როგორ მივიღოთ მინიმალური ცოდნა, ეს ნიშნავს 6 კლასის, მაქსიმუმ 9 კლასის ცოდნა მათემატიკაში. ეს არის ჩვეულებრივად ცოდნის შეძენის პროცესი და თუ კი ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული დეფიციტი ამ მიმართულებით, ჩვენ ვისწავლოთ მათემატიკა. მათემატიკა 9 კლასის, 6 კლასის, რა თქმა უნდა, არ არის ლაპარაკი. ელემენტარულ დონეზე. ელემენტარულზე არის ლაპარაკი. მხოლოდ ელემენტარულ დონეზე 6 კლასის ფარგლებში, რაც იციან ჩვენმა მოსწავლეებმა და ძალიან იშვიათად გვხვდება ხოლმე მე-9 კლასამდე მასალა. მაგალითად, არასოდეს აქვთობა ლოგარითმი, არაფერი ტრიგონომეტრიის მსგავსი იქ არ არის. ანუ შესაბამისად, უმარტივესი ელემენტარული საბაზისო ცოდნა მათემატიკაში ჩვენ უნდა გვქონდეს. ეს ცოდნა უნდა იყოს აზრიანი ცოდნა. ეს არ უნდა იყოს პროცედურების დამახსოვრება და ხაპასხუპის ცოდნა, რომ პროცენტი რო გავიგოთ ეს რიცხვი უნდა გავყოთ იმაზე. ეს არ არის ასეთი ტიპის გამოცდა. ჩვენ უნდა აზრი გვესმოდეს, რას ნიშნავს რიცხვის პროცენტი. ჩვენ უნდა აზრი გვესმოდეს, რას ნიშნავს წილადი ნაწილი და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ამ მხარეში გვაქვს დეფიციტი, ჩვენ შეგვიძლია ეს მთელი წლის განმავლობაში ძალიან წარმატებით შევავსოთ. სოფო, აუცილებლად გავაგრძელებ ჩვენ ამ თემაზე საუბარს, ოღონდ რეკლამის შემდეგ შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ ზოგადი უნარების გამოცდაზე და ჩვენი სტუმარი არის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი სოფო დოლიძე. სოფო, ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობ, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ გამოცდიდან გამოსული აბიტურიენტები ხშირად ამბობენ, რომ მათემატიკის ნაწილის შესრულება მათ გაუჭირდა და აი ამ მიზეზებზეც რომ ვისაუბროთ გადაცემის მეორე ნაწილში. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის რადიო იმედი და თქვენ უსმენთ გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი სოფო დოლიძე. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით ამ გამოცდაზე, შევაჯამეთ 2016 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები და ძალიან საინტერესო თემაზე დავასრულეთ გადაცემის პირველი ნაწილი. სოფო დოლიძე კონკრეტულ რეკომენდაციებს აძლევდა აბიტურიენტებს, როგორ მოემზადონ ისინი ზოგადი უნარების გამოცდისათვის. სოფო, თქვენ აღნიშნეთ, რომ აბიტურიენტს არ მოეთხოვება მათემატიკის განსაკუთრებული ცოდნა. ეს არის რიცხვებთან, მას უნდა შეესწროს რიცხვებთან ურთიერთობა. თუმცა მე როგორც აღნიშნე, სამწუხაროდ გამოცდიდან გამოსული აბიტურიენტები ხშირად აცხადებენ, რომ მათემატიკის ნაწილის შესრულება, მათემატიკური დავალებების შესრულება მათ გაუჭირდათ. მათემატიკის ნაწილი არის ყოველთვის ოდნავ უფრო რთული ვიდრე ვერბალური ნაწილი. წელს ერთ-ერთი ვერსია გქონდა, მეორე კერძოდ სადაც თანაბარი იყოს სირთულე და ვერბალური ნაწილი ოდნავ უფრო რთულიც კი იყო ვიდრე მათემატიკური, მაგრამ როგორც წესი წლიდან წლამდე მათემატიკური ნაწილი ოდნავ ჩამორჩება სიმარტივის თვალსაზრისით ვერბალურ ნაწილს. ამის მიზეზი შეიძლება რამდენიმე იყოს და ერთ-ერთი ის არის, რომ ჯერ აბიტურიენტები ვერბალურ ნაწილზე მუშაობენ და საათნახევრის ინტენსიური მუშაობის შემდეგ ისინი გარკვეულწილად დაღლილებით არიან ალბათ უკვე როცა იწყებენ მათემატიკურ ნაწილზე მუშაობას. ამ თვალსაზრისით ვერ ვიტყვით, რომ მათემატიკა არის ერთმნიშვნელოვნად
რთული მათთვის უფრო ვიდრე ვერბალური ნაწილი, უბრალოდ ისინი შედარებით დაღლილები გადადიან მათემატიკურ ნაწილზე, მაგრამ სხვაგვარად მუშაობის საშუალებას ეს ფორმატი არ იძლევა. ვერბალურ ნაწილში გვაქვს უფრო ასე ვთქვათ დიდი დავალებები, მაგალითად სასაკითხი ტექსტი და ამასთან დაკავშირებით ექვს შეკითხვაზე პასუხი გასაცემი, ვრცელი დავალებები ლოგიკაში და ასე შემდეგ. ამიტომ ესენი რომ მეორე ნაწილში გადავიტანოთ, ანუ მე პირველ ნაწილად მათემატიკა შევთავაზოთ და მეორედ ვერბალური, კიდევ უფრო რთული იქნება ეს ჩვენი აბიტურიენტებისთვის. რაც შეეხება სხვა მიზეზს, ის რომ მაგალითად ჩვენი აი თუნდაც ელემენტარული მათემატიკის ცოდნა და უნარი რიცხობრივად წარმოდგენილი ინფორმაცია გავაანალიზოთ, რომ ეს არის ოდნავ უფრო სუსტი ვიდრე ვერბალური კომპეტენცია ჩვენი, ეს შეიძლება ასევე სკოლაში მიღებული ცოდნით და ზოგადად ცხოვრებაში მიღებული ცოდნით იყოს განპირობებული. ჩვენ ცენტრი როგორც იცით ატარებს ძალიან ბევრ საერთაშორისო კვლევას და ეს კვლევები, რომელიც მაგალითად მათემატიკასაც საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში არაერთხელ ჩატარდა, არასოდეს კარგ შედეგებს არ გვიჩვენებს და ჩვენ არა გვაქვს მაინც და მაინც ტოპ მაღალი პოზიციები სამყაროს სხვა ქვეყნებთან, მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან შედარებით. პირიქითაც უნდა ვთქვათ, საშუალოზე საკმაოდ ქვემოთ ვართ ჩვენი ცოდნით მათემატიკაში და სწორედ ეს შეიძლება არის მიზეზი იმისა, რომ მაინც მათემატიკა უფრო ოდნავ ოღონდაც ეს თქვა, რომ ოდნავ უფრო რთულია ვიდრე ვერბალური ნაწილი. თუმცა ისევ ვიმეორებ აბიტურიენტებს თავისი ცოდნის დანაკლისის შევსება ამ ერთი წლის განმავლობაში გარკვეულწილად მაინც შეუძლიათ და ეს იქნება ასეთი ადამიანებისთვის საუკეთესო მომზადება, თუ კი ისინი ისწავლიან მათემატიკას. ჩვენი პროგრამა გამოქვეყნებულია ვებგვერდზე, ის მართლაც მინიმალურ ცოდნას, სრულად ბაზისურ ცოდნას მოითხოვს, ის როგორც ვთქვი, მე-6 კლასის მასალის ცოდნა არის და არა მეტი და ამიტომ ოდნავ შეიძლება ზოგიერთი საკითხი მე-9 კლასის ფარგლებიდან სხვა ნამდვილად არაფერი არ შეხვდებათ იქ, ამიტომ ამ თვალსაზრისით შეუძლიათ გაიძლიერონ საკუთარი თავი და უნარებით გაივარჯიშონ რიცხვებთან ურთიერთობისა და რიცხვებით ოპერირებისა. რა შეეხება, ხო, კი ბატონო. ერთ-ერთი თქვენი მთავარი რეკომენდაცია მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო გამოცდასთან მიახლოებული პირობების შექმნა და 3 საათის უწყვეტი მუშაობის რეჟიმი. სწორედ ამითაც არის განპირობებული, თქვენ ახსენეთ, რომ აბიტურიენტებს უჭირთ, თქვათ, იმიტომ რომ არიან დაღლილები საათნახების შემდეგ. ამას აქვს მნიშვნელობა მომზადების პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ წლის დასაწყისია, ვაძლევთ კონკრეტულ რეკომენდაციებს მათ, როგორ მოემზადონ თქვენი გამოცდისთვის და ეს ალბათ არის საგულისხმო დეტალი. კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვაა. ჩვენ გარდა იმისა, რომ უნდა ვიფიქროთ კონკრეტულ უნარზე, იქნება ეს რიცხვებთან ურთიერთობა, სიტყვებთან ურთიერთობა, ჩვენ უნდა ვიფიქროთ დროის მენეჯმენტის უნარზე, ან როგორ გავანაწილოთ დროს სამუშაოდ და ჩვენ უნდა ვიფიქროთ უნარზე 3 საათის, უბრალოდ 3 საათის და 10 წუთის განმავლობაში განუწყვეტლივ სერიოზულად ვიყოთ ჩართული სამუშაო პროცესში, ტესტის შესრულების პროცესში. ეს არ არის ადვილი და სხვათა შორის ის განცდა, რომელთაც გამოდიან ხოლმე აბიტურიენტები სავალდებულო გამოცდებიდან, ყველაზე რთულად რომ ეჩვენებათ სწორედ უნარების გამოცდა, ამით არის განპირობებული. უნარების გამოცდა არის ძალიან ინტენსიურად მუშაობის გამოცდა. ეს სამუშაო გამოცდა. ჩვენ თუ კი მაგალითად ქართულის გამოცდას გვაქვს საშუალება დავწეროთ თხზულება, ვიფიქროთ, მერე წავიკითხოთ, გადავათეთროთ, შევცვალოთ და ასე შემდეგ. უნარების ტესტი ამის საშუალებას ჩვენ ნაკლებად გვაძლევს. უნარების ტესტი ჩვენ გვაიძულებს ინტენსიურად ვიფიქროთ, ვამუშაოთ ტვინის 3 საათის განმავლობაში, რასაც ძალიან ხშირად მიჩვენები არა ვართ სამზუხაროდ. მიუხედავად იმისა, რომ მე 12 კლასში ვართ და წესით დიდი რაოდენობის ინფორმაციას უნდა სწრაფად ვამუშავებდეთ. წესით უნდა გქონდეს ჩვევა, რომ 3 საათი ვისხდეთ და რაღაცაზე ვიფიქროთ, ეს ძალიან ხშირად არ არის განვითარებული და ცხადია ამ მიმართულებითაც მუშაობა შეიძლება. მე მსმენია მაგალითად მშობლებისგან, რომ აი რა ვქნა ვერ დავსვი 3 საათი, საათნახევარი მაქსიმუმ და მეტი ხო. ეს რა თქმა უნდა პრობლემა არის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომ 3 საათი ვიმუშაოთ, ინტენსიურად ვიფიქროთ ერთ გარემოში და ამ დავალებების შესრულება. ინტენსიურად ფიქრი ყოველ წუთას ახალ პრობლემაზე. ჩვენ გვაქვს 80 სხვადასხვა პრობლემა, ესე შევხედოთ. 80 საკითხი, 80 სხვადასხვა პრობლემა და 80 სხვადასხვა პრობლემას უნდა გავუმკლავდეს ჩვენ 3 საათსა და 10 წუთში. ამიტომ არის ეს გამოცდა, ასე ვთქვათ, ცოტა სტრესული. თუმცა ეს უნარი ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ უმაღლეს სასწავლებლში ვსწავლობთ. ჩვენ უნდა სხარტად, სწრაფად და ინტენსიური მუშაობის პირობებში შევძლოთ ინფორმაციის დამუშავება და პრობლემების გადაჭრა. ეს ზოგადადაც სამყაროსთან ურთიერთობაში ძალიან გვეხმარება. რაც შეეხება პირველი თქვენი მთავარი რეკომენდაცია იყო დიაგნოსტიკური ხასიათის ტესტირება, რომელსაც აბიტურიენტი საკუთარ თავს თავად ჩაუტარებს, შეუძლია ვებგვერდზე გაეცნოს ამ ტესტებს და
შეასრულოს დავალება და იმ შემთხვევაში თუ მათემატიკური ნაწილი შესრულება გაუჭირდა, შეუძლია დამატებითი ცოდნა შეიქმნოს პირველი მე-6 ან პირველი მე-9 კლასის ზუსტად ასე და რაც შეეხება ვერბალურ ნაწილს, თქვა ზუსტი მხარე აღმოჩნდა ვერბალური ნაწილი, აი ამ შემთხვევაში როგორ იქცევა ვერბალურ ნაწილთან უფრო აქვს საქმე, იმიტომ რომ ვერბალური ნაწილის მიზანი არის შემოწმოს ჩვენი უნარი, სიტყვიერად წარმოდგენილი ინფორმაცია გავიაზროთ და დავამუშავოთ სიტყვიერად წარმოდგენილი პრობლემები, რას ნიშნავს ეს სიტყვიერად წარმოდგენილი? ან ჩვენ უნდა გქონდეს კარგი ვერბალური კომპეტენცია, ჩვენ უნდა ვიყოთ ვერბალურად ძალიან მოქნილები, ლექსიკური მარაგი უნდა იყოს ჩვენი შედარებით მდიდარი, ჩვენ უნდა შეგვეძლოს ერთგვერდიანი ტექსტის სწრაფად წაკითხვა, იქ ძირითადის, მეორეხარისხოვანის ერთმანეთისგან გარჩევა, სტრუქტურის დანახვა ტექსტის, მიმართებების დანახვა სხვადასხვა სიტყვას შორის და ამ სიტყვის მნიშვნელობის ცოდნა პირველ რიგში, წინადადების ნაწილებს შორის მიმართების დანახვა, დაპირისპირების, შესაბამისობის ამოცნობა. ეს არის ვერბალურად მოქნილობის, ასე ვთქვათ, ნიმუშები, რადგან ახლა მე ვლაპარაკობ, ხო? თუ კი ჩვენ მათემატიკაზე შეიძლება ვთქვათ, რომ აი რაღაცა კონკრეტული მასალა გვაქვს, რომელიც არ ვიცით და უნდა შეგვიძლია ვისწავლოთ, ვერბალურ ნაწილში ეს ასე არ არის. ჩვენ ვერბალურ კომპეტენციას ვიძენთ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და რეკომენდაცია ყველა იმ ქვეყანაში, რაც უნარების ტესტი არის, პირველი და მთავარი რეკომენდაცია ვერბალური ნაწილისთვის მოსამზადებლად არის ბევრი კითხვა. კითხვა. ჩვენ უნდა ვიყოთ ნაკითხი ადამიანები, ჩვენ უნდა ვიყოთ ციგნიერი ადამიანები. სამწუხაროდ, როგორც აღნიშნეთ, გადაცემის პირველ ნაწილში, მაგრამ ფაქტი ვარ, მე 12 კლასელი, ან ვარ აბიტურიენტი და ეს არის ჩემი გამიჭირდა მე ამ ტესტის შესრულება და მაქვს 1 წელი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი რეპეტიტორი მიმართავს ესეთ პრაქტიკას, რომ ლექსიკონებიდან ესე ასწავლიან როგორც უცხო სიტყვებს, ესე ასწავლიან ქართულ სიტყვებს ადამიანებს. ან აქვთ რაღაცა ესეთი იდეები, რომ რაღაც უცხო სიტყვები, რომელსაც ჩვენ მართლაც ვდებთ ხოლმე ტესტში, ისეთი უცხო სიტყვები, რომლებიც მოცემულია ჩვენს სასკოლო პრაქტიკაში, წიგნებში, სახელმძღვანელოებში, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა სოციალურ გარემოშიც ამ უცხო სიტყვებთან, ცხადია გვხვდება ისინი ტესტში, ასწავლიან, აზეპირებინებენ ამ სიტყვებს ადამიანებს, ლექსიკონებს აქმნევინებენ როელში და მე ეს უნდა იცოდო ზუსტად რას ნიშნავს ინტერაქცია მაგალითად, ხო? ეს ძალიან არასწორი მიდგომა არის, იმიტომ რომ სიტყვას აქვს თავისი არაერთი მნიშვნელობა და აქვს მთელი შლეიფი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობებისა, რომელიც მოჰყვება თითოეულ სიტყვას და თუ კი ადამიანს არ აქვს ეს სიტყვა სხვადასხვა კონტექსტში, რამდენჯერმე წაკითხული და გააზრებული, ძალიან რთულია, რომ იქ გამოცდაზე უცებ გაიხსენოს, რას ნიშნავს ეს სიტყვა და სწორად შეასრულოს ესა თუ ის დავალება. თუ კი ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ ვერბალურ ნაწილში გვაქვს პრობლემა, ჩვენ შეგვიძლია აქაც ცოტა უფრო ზუსტად ვნახოთ რა ტიპის არის ეს პრობლემა. თუ გვაქვს პრობლემა ანალოგიებში, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი სიტყვიერი მარაგი, ლექსიკური მარაგი არ არის საკმაოდ მდიდარი. აქაც ერთადერთი ინსტრუქცია არის კითხვა. თუ აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ გვაქვს დეფიციტი წინადადების შევსების ნაწილში, ანუ ჩვენ ამ დავალებებს ისე სწრაფად და ეფექტურად ვერ ვასრულებთ, ჩვენ შეგვიძლიათ, სხვა ჩვენ კორეგებულში არის მოცემული ამისი რამდენიმე ნიმუში, კარგად გავყვეთ ამოხსნის პრინციპებს და მივხვდეთ, რომ თუ კი დავუთმობთ წინადადების შევსებას საკმარის დროს, ჩვენ აუცილებლად შევასრულებთ ამ დავალებებს. ძალიან ხშირად წინადადების შევსების დავალებებში შეცდომას იწვევს სისწრაფე, მოგვეჩვენება, რომ პირველივე პასუხი სწორია, ან მეორე პასუხი სწორია და ჩვენ სწრაფად ვიღებთ გადაწყვეტილებას. აი ეს უნდა ვისწავლოთ, როგორ გავაანალიზოთ კარგად დავალება და როგორ წავიკითხოთ სწორად დავალება და როგორ დავუთმოთ მას სათანადო დრო. აი ეს რაც შეგვიძლია წინადადების შევსებაზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ამ შემთხვევაში ძალიან ლოგიკას რაც შეეხება ჩვენს კრებულში მოცემულია რეკომენდაციები, რა პრინციპებით შეიძლება ლოგიკის დავალებებს მივუდგეთ. ეს არის მხოლოდ რეკომენდაციები. მე ყოველთვის ძალიან მთელი ჩვენი ჯგუფი ძალიან წინააღმდეგია იმისა, რომ რაღაცა რეცეპტები და აუცილებლად ესეთი ინსტრუქციები, რომ აი ესე უნდა გააკეთო მაინც და მაინც და ასეთი დიაგრამა უნდა დახატო მაინც და მაინც და ასეთი ცხრილი, ეს შეცდომაა. ჩვენ ამას არ ვეუბნებით აბიტურიენტებს. როგორც მათთვის იქნება მისაღები, მათთვის მოსახერხებელი. ყველას აქვს თავისი მეთოდი ფიქრის და თუ კი ისინი ამ მეთოდის შედეგს აღწევენ, ჩვენ არ გვინდა მათ თავს მოვახვიოთ ჩვენი გზები. უბრალოდ ვისაც
აქვს განცდა რომ ვერ არის წარმატებული, მას შეუძლია გაეცნოს ამ ყველაფერს და ეგებ მისთვის ერთ-ერთი ხერხი, წარმოდგენილი ხერხებიდან ერთ-ერთი იყოს მისაღები. ლოგიკასაც ასევე შეიძლება დავალებების კარგად გაცნობით და აი ამ ინსტრუქციების შესრულების პრინციპების გაცნობით ნამდვილად შეიძლება რომ გავიუმჯობესოთ, თქვა შედეგი, ანუ მივხვდეთ რა როგორ უნდა მივუდგეთ ამ დავალებებს. საკითხული ტექსტის გააზრებაში ისევ და ისევ კითხვა და კითხვა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ერთგვარდიანი ტექსტის წაკითხვა არ არის ძალიან მაღალი მოთხოვნა ადამიანისთვის, რომელსაც უნდა რომ სტუდენტი გახდეს და ის ერთი კი არა, 300 გვერდი ექნება წასაკითხი ერთი კვირის განმავლობაში, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ წიგნიერება არის ის, რაც ზოგადი უნარების ტესტი ძალიან ფასობს და ეს დაგვიფასდება წლის ბოლოს. გადაცემის პირველ ნაწილში თქვენ აღნიშნეთ, რომ ზოგადი უნარები ეს არის გამოსდა, რომლისთვისაც განსაკუთრებულად უნდა მოვემზადოთ, მაგრამ მაინც უნდა გამოვიმუშავოთ ჩვენი უნარჩვევა, როგორ მიუდგეთ ამ ტესტს. თქვენ აღნიშნეთ, რომ პირველი კლასიდან ასევე სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება თქვენი რჩევა, უნდა ვისწავლოთ და ვასწავლოთ აზროვნება. აი ძალიან მოკლედ, რა რეკომენდაციას მისცემდით მშობლებს აი ამ მიმართულებით? ის რა პირველი და მთავარი რაც უნდა ვაკეთოთ არის ის რომ ჩვენ ძალიან ბევრი დრო დავუთმოთ ჩვენი შვილების წიგნიერების ამაღლებას. ჩვენ უნდა ვუკითხოთ მათ ბევრი, უნდა შევუძინოთ ალბათ ხა სოციალურად რამდენად თუ ეკონომიურად რამდენად სწორად ჟღერს ახლა რასაც ვამბობ, მაგრამ კარგი იქნება ასე თუ გავაკეთებთ. შევუძინოთ რაც შეება ბევრი წიგნი, ფერადი, მრავალფეროვანი, საინტერესო სხვადასხვა თემის და ყოველთვის შევეცადოთ რომ ვაფიქროთ აი ამ ყველაფერზე, რატო ეს ამფერი ეს რა არის, რატომ არის, რას აკეთებს და სულ შეკითხვებით და თვითონ ეს ყველაფერს შეუწყობს ხელს მეხსიერების განვითარებას, მეტყველების განვითარებას, აზროვნების განვითარებას. არ უნდა ეშინოდეთ სხვა შეკითხვის დასმის, არ უნდა ეშინოდეთ არასწორი აზრის გამოთქმის. ჩვენ ყოველთვის შეიძლება მათ აზრებში რაღაც საინტერესო დავინახოთ და უთხრათ, რომ ხო, რა საინტერესოა, მაგრამ შეიძლება მცდარი აზრი გითხრათ, მაგრამ რაღაც ჩვენი ხედვაც მივაწოთ, ხო? სულ უნდა ჩვენ არ უნდა მოვახვიოთ თავს, რომ ეს ასეა, არის აუცილებლად სპილო ნაცრისფერი, შეიძლება მას ცისფრის დახატვა უნდეს და ეს უნდა იყოს მისაღები ინსტრუქციებით დამახსოვრებით აუცილებლად ესე გააკეთეთ და არა სხვაგვარად ჩვენ უნარების განვითარებას ვერ მივახცევთ. უნარებს გავავითარებთ თუ კი მაქსიმალურად მივცემთ თავისუფლებას აზროვნებაში, ფიქრში, მეტყველებაში, თუ კი მივცემთ ამისთვის საკმარის სასტიმულო მასალას, ეს არის ზღაპარი, ეს არის ლექსი, ეს არის მოთხრობა, ეს არის თუნდაც ფილმი, საბავშვო, ეს არის მათთან ერთად სეირნობა და თვალიერება რაღაცეების ზოოპარკში იქნება თუ უბრალოდ პარკში იქნება თუ სადაც იქნება და სულ აპარაკი მასთან და სულ რაღაცების შეკითხვა. როგორც დიდ ადამიანთან საუბრობთ, მათთან საუბარი და ურთიერთობა და სულ რაღაცა მათი აზრის მოსმენა და გაზიარება და უირა საინტერესოა რეკომენდაცია კომენტარის და წახალისება. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი განვითარებისთვის და კონკრეტულად უნარების განვითარებისთვის. და ბოლო კითხვა ძალიან მოკლედ, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტზე მუშაობს. აი რა სიტყვით, რამდენად დატვირთული იქნება წლევანდელი წელი ამ მიმართულებითაც? ჩვენ ახლა 30 სექტემბერს დავიწყებთ ახალ შერჩევას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტისთვის, რომელსაც სტუდენტებს ვთავაზობთ. ეს არის სტუდენტების თვითმმართველობისთვის. აი ამ პროექტის შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, შეხვედრა გაიმართება ხვალ სწორედ სასტუმრო ქორწილად მარიოტში. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ხორციელდება. სტუდენტები ინტერესდებიან სხვადასხვა თვითმმართველობის პრობლემებით, იკვლევენ სხვადასხვა თვითმმართველობის საჭიროებებს, აფასებენ საჭიროებებს, რესურსებს და ცდილობენ გარედან, ასე ვთქვათ, დაინახონ სხვადასხვა თემის თუ თვითმმართველობის მუნიციპალიტეტის პრობლემა და გარკვეული რეკომენდაციებიც კი შესთავაზონ მათ ამ პრობლემების დასაძლევად. აი ხვალ იქნება სწორედ ესეთი შეხვედრა, სადაც თითოეული გუნდურად მუშაობენ სტუდენტები, გუნდი წარმოგვიდგენს თავის ხედვას ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის საჭიროებების შესახებ და განვითარების გეგმების შესახებ და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენ სტუდენტებს, რომლებიც სხვა ჩვენს ძალიან კმაყოფილები და ამაყები ვართ ხოლმე და გვიხარია, რომ აი რა კარგი სტუდენტები შეგვირჩევია ერთიანი ეროვნული გამოცდების საფუძველზე, მართლა შესანიშნავი ადამიანები არიან, ძალიან გახსნილები, ძალიან კარგად აზროვნებენ, ძალიან კარგი მკვლევრები არიან და
საინტერესო პროექტებს გვთავაზობენ ხოლმე სხვადასხვა თემისა თუ მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის. გარდა ამისა, იწყება ახლა ახალი სასწავლო წელი და სასწავლო ოლიმპიადების დავიწყებთ ჩვენს აქტივობას ძირითადად და წლის ბოლოსკენ გვექნება საატესტატო და ერთიანი ეროვნული გამოცდები. ეს არის ძალიან უხეშად ჩვენი გეგმების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი სოფო დოლიძე. ეს გადაცემა საინტერესო იყო არა მხოლოდ აბიტურიენტებისათვის, არამედ ისეთი რეკომენდაციები მოგვეცით ყველა მშობლისთვის დარწმუნებული ვარ სიამოვნებით მოусმინეს მათ და იმედია გაითვალისწინებენ, ასევე მე შევეცდები რომ გავითვალისწინოთ თქვენი რჩევები. გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე და იმედიან კვირას გისურვებთ. გემშვიდობებით წარმატებას გისურვებთ. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.